მინდა სიამაყით და სიხარულით გითხრათ, რომ ჩემს მოსწავლეებს ძალიან უყვართ კითხვა. დღესდღეობით ძალიან ბევრი წიგნი თარგმნა ქართულად, თუმცა ფიქრობ, რომ პატარა მკითხველისთვის ცოტათი რთულია შეარჩიოს მისთვის ისეთი წიგნი, რომელიც საინტერესოც იქნება და გასაგებიც. მე დღეს თქვენ მინდა გიამბოთ პალიტრაელის გამოცემულ წიგნებზე. ჯადოსნური ილუსტრაციები აქვს ამ წიგნებს. დარწმუნებული ვარ, სანამ კითხვას დაიწყებთ, ყოველთვის გადაფურცლავთ ხოლმე უკანა გვერდებს და ნახულობთ, როგორ გამოიყურება თქვენი საყვარელი პერსონაჟი, როგორ არის დახატული ესა თუ ის ამბავი. შესაბამისად, ჩვენც ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ და ვფიქრობ ამ კუთხით ძალიან მოგეწონებათ. რადიარდ კიპლინგის მაუგლი, გირჩევთ წაიკითხოთ, ფათერაკებით და საინტერესო ამბებით არის სავსე. მეორე წიგნზე, რომელზეც ასევე მინდა გესაუბროთ, ეს არის ჩვენი კლასის და არა მხოლოდ სამაგიდო წიგნი, მარკ ტვენის უფლისწული ნამათხოვარი, და მინდა გითხრათ, რომ ეს წიგნიც ძალიან ისეთი ემოციური წიგნია, რომელიც აუცილებლად დაგამახსოვრებთ თავს. ვისაც წაუკითხავს, დარწმუნებული ვარ, არაერთხელ მიბრუნები ამ წიგნის წასაკითხად კვლავ. და ბოლოს მინდა ერთ ძალიან ცხელ-ცხელ სულ-სულ ახალ გამოცემულ წიგნზე გესაუბროთ. ეს გახლავთ საბალეტო ფეხსაცმელები. ვფიქრობ, ძალიან მოგეწონებათ, იმიტომ რომ საოცრად ემოციური და კარგი საკითხავი წიგნია. ამ წიგნით თითოეული გოგონა აუცილებლად იპოვის სიმამაცეს, აჰყვეს თავის ოცნებებს. იმედია, გამოგადგებათ ჩემი რჩევები, გისურვებთ წარმატებას, იკითხეთ ბევრი. ზაფხულობით უფრო მეტ წიგნს კითხულობ და მიყვარს სათავგადასავლო წიგნების კითხვა. ცოტა უცნაური და არ მიყვარს სევდიანი წიგნები. ზაფხულობით სულ კითხულობ წიგნებს და მიყვარს სათავგადასავლო ჟანრის წიგნები. ძირითადად მისტიურს და უფრო დეტექტიურ და სათავგადასავლო წიგნებს კითხულობ. ჩემი საყვარელი წიგნი არის პატარა პრინცი, მებებია ელიკო და ელარიანი, ტომ სოიერს თავგადასავლი და ბიძია თომას ქოხი. ვაჟის ჩავალს მოთხრობები. ჩვილის ნუკრის ნამბობი. ამ ეტაპზე ვკითხულობ მარკ ტვენის უფლისწული და მოთხრობს.